მეგობრებო, ბიუროში საინტერესო კითხვა შემოვიდა. საჯარო მოსამსახურე ირინა გუწერს, რომ მას თავისმა უშუალო უფროსმა დაავალა სამშაბათ სამუშაო საათებში დასწრებოდა ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის შეხვედრას და მონაწილეობა მიიღო პარტიის საინფორმაციო ბროშურების დარიგებაში. ირინას ამ დავალების კანონიერებაში ეჭვიეპარება. მას აქვს შეკითხვა, როგორ მოიქცეს, თუ კი იცის, რომ ხელმძღვანელის განკარგულება არ არის კანონიერი, ან მისი შესრულება გამოიწვევს კანონის დარღვევას. შაკო, ამ შემთხვევაში შეგვიძლია უთხრათ ირინას, რომ მოხელის პირად ანგარიშვალდებულებასთან ერთად დადგენილია განკარგულების შესრულებაზე უარის თქმის საფუძვლები და პროცედურა. კანონის 73 მუხლი მოხელეს აძლევს უფლებას უარი განაცხადოს იმ განკარგულების შესრულებაზე, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას. ამ შემთხვევაში მოხელემ ფაქტის შესახებ წერილობით უნდა შეატყობინოს უშუალო უფროს და დაწესებულების ხელმძღვანელს. აქვე ირინას უნდა განუმარტოთ ისიც, რომ ამ დავალების შეუსრულებლობის გამო მას არ დაეკისრება დისციპლინარული პასუხისმგებლობა. ზოგადად საჯარო მოსამსახურე თავისი სამსახურეობრივი უფლებამოსილების ფარგლებში განხორციელებული საქმიანობისთვის პირადად აგებს პასუხს საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით. მართალია, ახლა გამახსენდა ერთი შემთხვევა, როდესაც ერთი მოხელე არ დაესწრო ტრენინგს, რომელიც დაუფინანსა მისმა დაწესებულებამ. ტრენინგის განმავლობაში მოხელე პირადი საქმეებით იყო დაკავებული და ამის გამო მას არ გადაეცა სერტიფიკატი, რაც გათვალისწინებული იყო ამ ტრენინგის პროგრამით. სწორედ პირადი პასუხისმგებლობის ფარგლებში ტრენინგზე გაწეული ხარჯი აანაზღაურა მოხელემ.